გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო. მინდა რომ სწრაფი ვიდეო ჩავწერო, უბრალოდ ვემზადები გასასვლელად, სახე დავიბანე და მინდა რომ დავიტანიანო და ეს ეტაპები განახოთ და ძალიან გრძელი რო არ გამოვიდეს ვიდეო და მეც რო ბევრი არ ვისაუბრო პროცესის დროს, დიდი ალბათობით შიგადაშიგ ალბათ overvoice დავადებ ვიდეოს. თმების ძირები მაქვს შესაღები, ბოლოები შევიღებე. კარგ ფერზე კი დავიშვი, მაგრამ ძირები ვეღარ მოვასწარი, დრო არ მქონდა, ასე რომ ეხლა თმებს სათვალით გადავიწევ. ზაფხულში სულ ესე ვმოძრაობ. სათვალე არის ერთგვარი თმების დამჭერი ჩემთვის. ჰიალურონი აუცილებლად. ორი ფამფი, ეს არის კოდალის ჰიალურონი. წინა ვიდეოში ვისაუბრე ამაზე. როგორც კი ამ ჰიალურონს დავიტან, აი სახისკანი არის უბედნიერესი, ისეთი ფაფუკი ხდება და რაღაცნაირი ელასტიურობა უბრუნდება და მოჭიმულობა იხსნება. და ფანტასტიკური სუნი აქვს, მიყვარს ეს პროდუქტი ძალიან. მომწონს საკმაოდ. ამის ტექსტურა რაღაცა თავიდან სქელია. ვიფიქრებ, რომ აი ახლა ამას კანი ვერ შეიწავს, ცხიმის ფენად დამედება, მაგრამ რაღაცა მალამოსავით არის თითქოს და ცოტა ხანში ისე გაიჟღინთება და შევა კანში, რომ შენ თვითონმა ვერ მიხვდები ეს როდის მოხდა. ცოტა ხანი დავაცდი ეს ყველაფერი შეიწავა სახის კანმა და შემდგომ უკვე აუცილებლად დავიტან SPF-საც, გამოვიყენებ ვიშის აი ამ SPF 20+, არა უკაცრად ეს არის 20 SPF შემცველობის UVA და UVB დაცვით და მას აქვს ასევე ჰიალურონიც შემცველობაში, რაც ძალიან ახარებს ჩემს სახის კანს. ცოტა ხანი დავასვენებ სახის კანს და გადავდივართ უკვე მაკიაჟზე. ვიყენებ პირველი კორექტორს, ამ ვიდეოში არ ვიყენებ ტონალურს. ეს არის Maybelline-ის კორექტორი. ფუნჯით გადავანაწილებ კარგად სახეზე. განსაკუთრებით კონცენტრირებული ვარ სახის ცენტრში, თვალების ქვევით. შემდგომ გადავდივარ პუდრზე. ეს არის MAC-ის პუდრი. ამით ვაფიქსირებ ამ კორექტორს. ეს არის L'Oreal-ის სახის ბრონზერი და ძალიან მომწონს ეს ფერი. ცოტა ტუჩის კონტური და ტუჩსაცხი. აქვე გასწავლით ერთ კარგ ხერხს, პომადა შეგიძლიათ ხელის პალმაზე დაიტანოთ და გამოიყენოთ როგორც ბლაში. ეს ხერხი ძალიან მომწონს და ხშირად ვიყენებ მას. ცოტათი პუდრით დავაფიქსირებ ისევ ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ, დღის განმავლობაში რომ არ ჩამომეღვინთოს მაკიაჟი. აქვე ტუშიც და ჩვენი მაკიაჟიც დასრულებული არის. წარმატებულ დღეს გისურვებთ.